კონკურენტ მეცხრე 9 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო ცნობზე FM 98. პოლიტიკური დევნა არ წყდება ამჯერად სიღნაღის მკვიდრი ნიკოლოს კიკალაშვილი ოცნებაში გაწევრიანების მეორე დღესვე სასაფლაოზე წაიყვანეს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. კახეთის უშიშროების სამსახურის უფროსმა მას პირობა წაუყენა. ერთ კვირაში მან თავად უნდა დატოვოს ქვეყანა ან დაიჭერენ. კიკალაშვილმა დღეს უკვე მიმართა სახალხო დამცველსა და უწყებათ შორის კომისიას, ხოლო კი საქმე მთავარ პროკურორს გაეგზავნება. დავიყვანეს აი ამ კონტექსტში, სადაც მოხდა ეს ფაქტი და ლაპარაკი მუქარა წასვლაზე დატოვებას და აქ მოხდა ფიზიკური ანგარიშთორებას და სიტყვიერების. სიღნაღელ ნიკოლოს კიკილაშვილზე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა მას შემდეგ დაიწყო, რაც ის ქართულ ოცნებაში გაწევრიანდა. მას სახლში მეორე დღესვე მიაკითხეს და სასაფლაოს ტერიტორიაზე მდებარე კოტეჯში წაიყვანეს, სადაც კახეთის რეგიონის უშიშროების სამსახურის უფროსი სოსო ციციშვილი და სიღნაღის პოლიციის უფროსის მოადგილე ბესო ლეკიაშვილი ელოდებოდნენ. ჯერიმით დაიწყო, უნდა გავიდე ქართული ოცნების რიგებიდან აუცილებლად, აუცილებლად. თუ არადა მოხდება ისე, რომ ნუ ოჯახზე მუქარა, ერთ კვირაში უნდა დავტოვო საქართველო, წავიდე აქედან, თუ არადა ერთ კვირაში დამიჭერე. იყო ფიზიკური ანგარიშთორებაც, იყო სიტყვე შეურაცხყოფაც. როგორც კიკილაშვილი აცხადებს, ზეწოლა მისი ოჯახის წევრებზე ხდება. მის 14 წლის ვაჟს სიღნაღის ყოფილმა მაჟორიტარმა დეპუტატმა ნუგზარაბულაშვილმა ქართული ოცნების მაისურის გახდა მოსთხოვა. მაიკა უნდა გაეხალ, ჩაეცვა ხუთიანი. რაზეც მიიღო უარი დეპუტატმა და ამაზე გამწარებულებმა ალბათ მისეს პირდაპირ მიდითება ჩემზე და ჩემს ოჯახზე, რომ დამეტოვებინა საქართველო და გამოვიდე ოცნების რიგებიდან რა. კიკილაშვილის ადვოკატი ფაქტზე სისხლის სამართლის საქმის აღძვრას მოითხოვს. ეროვნება ჯერ მოიტაცეს, პოლიციელები ბარებენ გაურკვეველ ადგილას, სადაც სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე და არა ოფიციალურ ორგანოში ან პოლიციაში ან პროკურატურაში ბარებია და შემდგომში ფიზიკური და სიტყვიერი ზეწოლა ოფიციალურ თანამდებობის პირებისგან. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მსგავსი ფაქტები დღითი დღე მატულობს. უკვე რამდენიმე ათეული საჩივარია გაგზავნილი პროკურატურაში, პოლიციასა და უწყებათა შორის კომისიაში. ისეთ საქმეებზე, რომელიც ეხება პოლიტიკური ნიშნით დევნას, ადამიანების მოტაცებას, ცემას, დაშინებას, სამთავრობოდან უკანონოდ გათავისუფლებას პოლიტიკური ნიშნით, გასულია ზოგიერთ საქმეზე თვეზე მეტი, ზოგიერთ საქმეზე ორი კვირა, სამი კვირა, არცერთ საქმეზე დღემდე არ მიგვიღია პასუხი. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ საქმის დროულად გამოძიების იმედი არც ამჯერად აქვს, თუმცა უკვე მიმართეს სახალხო დამცველის აპარატს და უწყებათა შორის კომისიას. ხალხის საჩივარი საქართველოს მთავარ პროკურორს გაეგზავნება.